რა, დედის ლოცვას ასწაულს ახდენს, შვილი ხომ უფლის საჩუქარია. მადლიერებით ვღაღადებ შენთვის, დიდება შენ და წმინდაო მარიამ. დალოცე შვილი ყველა დედის, მომადლე ყველას ეს სიხარული, იმ რავლოს ერმა დაგაძლიერდეს, რადგან ისმოდეს ყველგან ქართული. არ დაამადლო შვილს არაფერი, შენ აირჩიე არ უთხოვია, აღზარდე რწმენით და სიყვარულით. რთულია თუმცა მართებულია. ვალდებულება არ მოახვიო, როგორც ბორკილი მსჯავრდებულისა, არ დაამძიმო შენი შფოთვებით, ფრთები შეასხი მას არწივისა. დედის შექება დატკბილი სიტყვა, სასწაულს ახდენს მე ამის მჯერა. არ გაიმედო ცუდი სიტყვისთვის, სამყარო გისმენს, წამოეწევა. შეასხი ფრთები უპირობო სიყვარულით მას, უთხარი ბევრჯერ მიყვარხარო დაუსრულებლად. გადადე შენი საქმეები, ყველა მოიცდის. დრო მალე გადის, ჩახუტება იჩქარე ახლა. დედის ბაგედან მხოლოდ ლოცვა უნდა ისმოდეს და თუ ოდესმე მოგიბრუნდა ენა საწყევრად, მუხლდაჩოქილმა მონანიებად ხოლმე ღვთისმშობელს, ის მოწყალეა, ცოდვა შეგინდობს აუცილებლად. არც სხვისი შვილი გაიმედო ცუდი სიტყვისთვის, გახსოვდეს, რასაც მას უსურვებ, შენსას გზად ხვდება. სიტყვების ძალა გაიაზრე, დედა ხარ უკვე, თავქარიანად აღარ გშვენი სიტყვების ფრქვევა. მჯერა, დედის ლოცვა სასწაულს ახდენს, შვილი ხომ უფლის საჩუქარია. დალოცე შვილი, დალოცე გულით, ის შენი ცხოვრების მომავალია. რა, დედის ლოცვა სასწაულს ახდენს, შვილი ხომ უფლის.